2018 წელს საქართველოში მილიარდ 200 მილიონი დოლარის პირდაპირი უცხოური ინვესტიცია შემოვიდა და ეს არის ბოლო 5 წლის ყველაზე დაბალი მაჩვენებელი. Უფრო მეტიც 2014-17 წლებში საშუალოდ ნახევარი მილიარდი დოლარით მეტი ინვესტიცია შემოდიოდა წინა წელთან შედარებით. ამის შედეგად კი გამოდის, რომ საქართველოში ინვესტიციები 2009 წლის დონეზეა შეჩერებული. მიზეზებზე, შედეგებზე და მიმდინარე წლის შეფასებებზე ბესონამ ჩავაძემ ვრცელი სტატია Forbes Georgia-ის აპრილის ნომერში მოამზადა. მარიამ ადამიანი კი თემას უშუალოდ ავტორთან ერთად განიხილავს საქმიანი დილის ეთერში. Დომშტობის ანა, კიდევ ერთხელ ვიდრე სტუმართან ერთად დავიწყებ საუბარს, მოკლედ გეტყვით, რომ უცხოურ ინვესტიციას ფულთან და სამუშაო ადგილებთან ერთად ცოდნა, გამოცდილება და ტექნოლოგიები შემოაქვს ქვეყანაში და საზღვრებს გარეთ მის ცნობადობას ზრდის. ამასთან უცხოური ინვესტიციები უცხოური ვალუტით შემოდის და ეროვნული ვალუტის გაცვლითი კურსის სტაბილურობას უწყობს ხელს. რამდენიმე წლის წინ საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა გასული წლების ინვესტიციების მაჩვენებლები დააზუსტა და გამოვიდა, რომ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ნომინალურ გამოსახულებაში ყველაზე მეტი ინვესტიცია 1,9 მილიარდი დოლარი 2017 წელს შემოვიდა. მანამდე მაქსიმუმი 2007 წელს ფიქსირდებოდა 1,8 მილიარდი დოლარი. ბოლო 10 წელიწადში ამ მხრივ ყველაზე ცუდი მაჩვენებელი 2009 წელს ჰქონდა მთლიანი შიდა პროდუქტის 6,2%. 2009 წელს მსოფლიოში ეკონომიკური კრიზისი იყო და ინვესტიციები მკვეთრად დაეცა. სწორედ 2009 წლის დონეზეა 2018 წელს პირდაპირი უცხოური ინვესტიციები ქვეყანაში შეჩერებული. საინტერესოა ისიც, რომ 2018 წელს სექტორებში რიგი მიმართულებებით იყო შემცირება და მაინც რომელი არის ყველაზე მეტად შემცირებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციები? ანა, ყველაზე დიდი კლება 263 მილიონი დოლარი ტრანსპორტის სექტორში დაფიქსირდა, შემდეგ მოდის მშენებლობა 179 მილიონი დოლარით და უძრავი ქონება 92 მილიონი დოლარით. 66 მილიონი დოლარით შემცირდა ინვესტიციები ენერგეტიკაში, მნიშვნელოვანი ზრდა მხოლოდ დამამუშავებელ მრეწველობაში იყო, სადაც 2018 წელს 44 მილიონი დოლარით მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია შემოვიდა, ვიდრე 2017 წელს. 2018 წელს ყველაზე მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია საფინანსო სექტორში შემოვიდა, თუმცა 2017 წელთან შედარებით აქაც შემცირება 25 მილიონი დოლარით. მეორე ადგილზე ტრანსპორტია 210 მილიონი დოლარით, მიუხედავად იმისა, რომ ამ სექტორში ინვესტიციები ყველაზე მეტად შემცირდა. მესამე ადგილზე ენერგეტიკა მოდის 156 მილიონი დოლარით. ყველაზე ცოტა ინვესტიცია კავშირგაბმულობაში შემოვიდა და შედეგად ამ სექტორში ინვესტიციებმა ზრდის ნაცვლად მოიკლო 35 მილიონი დოლარით. 13 მილიონი დოლარი შემოვიდა ჯანდაცვაში, ხოლო 16 მილიონი დოლარი სოფლის მეურნეობაში. ეს ორი სექტორი ტრადიციულად ნაკლებად იზიდავს ინვესტიციებს. რაც შეეხება ქვეყნებს, თუ რომელი ქვეყნებიდან შემოვიდა პირდაპირი უცხოური ინვესტიცია და რას ასახელებს მთავრობა შემცირების მთავარ მიზეზებად, უკვე თავად სტატიის ავტორი, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს უფროსი ანალიტიკოსი ბესო ნამჩავაძე გვეტყვის. დილამშვიდობისა, მადლობა თქვენი დროისთვის. ბესო, უფრო კონკრეტულად რომ ჩავშალოთ, რამ გამოიწვია ინვესტიციების შემცირება 2018 წელს? ანუ ორი მთავარი მიზეზი იყო ერთი ის, რომ დასრულდა ბახო ჩახდენიზის ახალი გასადენის მშენებლობა 2018 წელს ცოტა ინვესტიცია შემოვიდა ამ მიმართულებით, რომელიც იყო ყველაზე მსხვილი საინვესტიციო პროექტი 2014 წლიდან მოყოლებული, მომავალ წელს დაახლოებით 2 მილიარდი დოლარის ინვესტიცია მოიტანა. გარდა ამისა, მოხდა გარკვეული კომპანიების ქართველების ფლობელობაში გადასვლა, ყველაზე დიდი იყო თქვა ჯეოსელის და ამიტომ ის როგორც უცხოური ინვესტიცია აღარ დაფიქსირდა, ეს იყო, მაგრამ სამწუხაროა ის, რომ არ ჩანაცვლა სხვა რაღაც ინვესტიციებში. ეს რომ არ მოხდარიყო ეს ორი მთავარი მიზეზი, არ ყოფილიყო ესეთი კლება, შეიძლება ეს დაახლოებით 700 მილიონ დოლარიანი კლება და მხოლოდ კლება არ იქნებოდა, მაგრამ მინიმუმ არც ზრდა გვექნებოდა. აი ასეთ ნაწილში პროცენტებს და ზრდაკლების ნაწილებს რომ თავი დავანებოთ, საინტერესო არის ხოლმე მით უმეტეს, როცა უფრო დეტალურად ხდება ჩაშლა ახალი კომპანიები, ან ახალი ინვესტორები რამდენად გაჩნდნენ, იმიტომ რომ შენ კიდევ უფრო დეტალური ანალიზი გაქვს, ვიდრე არის მხოლოდ სექტორული ნაწილი. რამდენად ფლობ თქვათ რაიმე ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, არა მხოლოდ შარშენ ბოლო წლების განმავლობაში, თუ იყო რომელიმე წელს ისეთი ფაქტი, როდესაც ახალი პროექტით ჩვენ მნიშვნელოვანი წვლილი შეგვიძლია ამ რიცხვებში ავსახოთ რომელიმე კომპანიის მხრიდან. ხო, ესეთ დიდი მნიშვნელოვანი პროექტი არ დაწყებულა, თქვა $100 მილიონ დოლარზე რომ იყოს საუბარი, იმიტომ რომ საქართველოს ეკონომიკას უკვე 5 და 10 მილიონ დოლარი ინვესტიცია, რაც შემოდის ეს მცირე ინვესტიციები, მაკროეკონომიკურად მნიშვნელოვანი არ არის, გვინდა $100 მილიონიანი დიდი პროექტების ინვესტიციები, რომ ჩვენ ეკონომიკურ ზრდაზე ეს ძალიან ისეთ მნიშვნელოვნად დაისახოს, ესეთ რაღაც მსხვილი პროექტი არ მახსენდება, მათ შორის რაც არის შედარებით მსხვილი
მსხვილი პროექტები, ფიქსირდება, რომ ქვეყნების, თქვა, საიდანაც შემოდის არის ოფშორული ქვეყნები, თქვა, პანამის ან ვირჯინის. ძალიან საინტერესო. ცხადია, რომ ისე ბიზნა ივანიშვილის თანხა არის, რომელიც მის თანაინვესტირების ფონდთან დაკავშირებული პროექტები ფინანსდება აქედან შემოსული თანხებით, თქვა, რამოდენიმე 10 მილიონ დოლარად ხირებული სასტუმროები და ესე შემდეგ. ესაა ბოლო წლებში ძირითადად. რაც შეეხება ქვეყნებს, რაოდენობრივად რომელი ქვეყნებიდან შემოდის ყველაზე მეტი და ყველაზე ნაკლები პირდაპირ უცხოური ინვესტიცია სტატისტიკურად? ხო, ჯერჯერობით მაინც შემოდიოდა ანუ აზერბაიჯანი, თურქეთი, ბრიტანეთი იყო, იმიტომ რომ ეს უკავშირდებოდა მილსადენების პროექტებს, ან იყო ოფშორები, თქვა წერია ნიდერლანდების სამეფო, გაერთიანებული სამეფო, იმიტომ რომ ამ ბრიტანეთის და ჰოლანდიის სამეფოებში დღემდე შედის კუნძულოვანი ოფშორები ფლობელობაში და სტატისტიკაში ფიქსირდება, თქო ეს შემოვიდა ჰოლანდიიდან უშუალოდ ამ დროს ვეღოს რომელიღაცა მისი ოფშორიდან შემოსული ეს ინვესტიციები. და მიზეზებს რომ დაუბრუნდეთ ანუ რა არის ანუ გავიგეთ რა არის რეალური მიზეზი, თუმცა რას ასახელებს სახელმწიფო და ემთხვევა თუ არა რეალური და სახელმწიფოს მიერ დასახელებული მიზეზები პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირებასთან დაკავშირებით 2018 წელს. საგებია ხო, რასაც ამბობს ის ფაქტი, რომ ზუსტად ვერ დავთვალოთ რიცხობრივად რამდენი იყო, მაგრამ ნუ ახლა მოხდა შეხვდენების პროექტი დასრულდა მშენებლობა და ესე შემდეგ. რომელიც ვიცოდით თარო დასრულდა. მაგრამ სახელმწიფო უნდა არ საუბრობს თავრობა იმაზე, რატო ვერ მოიზინდეს უფრო მეტი ახალი ინვესტიცია და ცოტა ისეთი ირონიული სიტუაცია, როდესაც წინა წლებში 15, 16, 17-ში თქვა წინა წლებთან შედარებით ამაღლა ინვესტიციებია, ყოველ წელს 400-500 მილიონ დოლარი ამას გავლენა ჰქონდა იგივე შათენის. მაშინ არასდროს უხსენებიათ, რომ აი რაღაცა განსაკუთრებული კი არ მოხდა, უბრალოდ ამ პროექტმა მოიტანა ამდენი ინვესტიცია. მაშინ თuliდნენ, რომ აი ჩვენ მუშაობთ რაღაც განსაკუთრებულად კარგად, ამიტომ რაღაც მილიარდი 700 მილიონზე ასული ინვესტიციები, ხო, როცა ნუ არ იყო თითქოს ამ პროექტის დამსახურება. მე აღმოჩნდა, როცა შემცირდა, რომ აი ამაღაცას ამ პროექტის კიდევ ერთი არგუმენტი ქონდა ხოთაშორის, რომ არ არის მნიშვნელოვანი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია, იმიტომ რომ ადგილობრივი ინვესტიციების ზრდა იყო 20-25% დასახელებული ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან. ამ ორ საინვესტიციო თქვათ პირობებს შორის სხვაობას ნამდვილად მე მგონი ხვდება ჩვენი მაყურებელი უკვე, მაგრამ რამდენად შეიძლება დამაბალანსებლად ჩავთვალოთ ეს მიუხედავად და სხვა პროექტების გათვალისწინებით, რომლებიც ასევე ქართულ პორტფელში გადმოინაცვლეს. ხო, შიდა ინვესტიციები რომ ფაქტია, ისე ჩვენ რაც გვაქვს 4 ნახევრიანი და დაახლოებით ეკონომიკურ და არ გვექნებოდა თუ უცხოურთან ერთად შიდა ინვესტიციებიც შემცირდებოდა, უბრალოდ ესენი არ არის ერთმანეთის შემცვლელი, შეიძლება არის ერთმანეთის შემავსებელი. და თუ შემოდის ბევრი უცხოური ინვესტიცია, არნიშნავს, რომ ადგილობრივი ცოტა გექნება პირიქით. ხო, უცხოური ინვესტიცია არის უფრო მომგებიანი, რატო? იმიტომ რომ უცხოელების დანაზოგი შემოგაქვს, თუ ჩვენ ქართულ ინვესტიციებს ვსდების დღევანდელ მოხმარებას ესეც აკეთება ადამიანმა რაღაც დახარჯა თანხა და ინვესტიციაში ჩადო, მაგრამ როცა უცხოური ინვესტიცია შემოდის, ეს უცხოელების დანაზოგია, შეიძლება ითქვას პირდაპირ ემატება ჩვენ ეკონომიკას, პირდაპირ ახალი ფულია და გარდა ამისა არის უცხოური ვალუტის წყარო, ხელს უწყობს თქვა ეროვნული ვალუტის გამყარებას, სტაბილურობას და გარდა ამისა ამ უცხოურ ინვესტიციას მოყვება უცხოური ბიზნესი, ხო? შეშეთხოვს მოყვება ახალი ტექნოლოგია, ახალი ცოდნა, იმიჯი, სახელი, რომ ამ ქვეყანაში თქვა შემოვიდა ისა და ეს რაღაცა კომპანია და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის ესე ვთქვათ ეკონომიკური განვითარებისთვის. როგორია მიმდინარე წლის წინასწარი პროგნოზები და ანუ მოლოდინები, ანუ მიმდინარე წლის სტატისტიკა არ არის, იმიტომ რომ კვარტალურად ქვეყნება და პირველ კვარტალში დამთავრდა მარტი, მაგრამ პირველი მონაცემები პირველი კვარტალს გვექნება სადღაც ივნისის დასაწყისში. დაახლოებით ერთ თვეში გვეცოდინება როგორ დაიწყო. ნუ მაღალ საინვესტიციო აქტივობას უნებრივ არ ველოდები, სადაც გავიგებდით რომ რაღაც მსხვილი პროექტი ყოფილიყო და ნახოთ შეიძლება გასულ წელს იმდენად დაბალი დონეზე იყოს, გადააჭარბოს ამას, ხო? მაგრამ რაღაც ისე თქვა 2017 წლის დონეზე დაბრუნება გაუჭირდება და ერთი საკითხია კიდე ჩვენ ამას უყურებთ, თქვა რამდენი იყო რაღაც რიცხვებში და სტატიაში სადაც ვამბობ რომ 2009 წლის დონეზე აქ მაქვს დათვლილი ეკონომიკასთან მიმართებაში, იმიტომ რომ რაც რო წლები გადის და ასეთ ვისი ქვეყნის ეკონომიკა იზრდება, ჩვენ იგივე რაღაც დონის მისაღწევად გვჭირდება უფრო მეტი ინვესტიცია. მაგალითად, რა ვიცი 10-15 წლის წინ ითვლებოდა რომ აი 2 მილიარდი დოლარის ინვესტიცია წელიწადში იყო რაღაც საოცნებო რიცხვი. დღეს 2 მილიარდი დოლარი დაახლოებით საშუალო რაღაც მაჩვენებელია, ხო?
თუმცა ამდენიც არ გვაქვს. ანუ კიდე გავაწყდები 5-10 წელი და გვჭირდება 3-4 და ასე შემდეგ. ხო, ეხლა მაგალითად ამერიკის ჩინეთის ეკონომიკაში წლიურად შედის დაახლოებით 100 მილიარდი და მეტი დოლარის ინვესტიციები, დიდი ეკონომიკაა და ბევრი ფული ჭირდება. ხო, ამაზეა ამიტომ ჩვენ ყოველ მომდევნო წელს დაგვჭირდება უფრო მეტი ინვესტიცია, რომ შევინარჩუნოთ რაღაც ეკონომიკური განვითარების ტემპის. ამ დროს სახეზე გვაქვს, რომ მცირდება პირიქით, ხო? ანუ ეკონომიკას თემად ჩამოვიდა 6-7%-ზე, როცა იყო 12-13% მიმართებაში, ხო? ეს აქ უკვე პერსპექტივას ვხედავ, რომ ისე ამაღლდეს რაღაც 10%-ს და მეც დაუბრუნდეს ეს ჩვენი ეკონომიკის. რეალურად არის ის, რაც არის. მეორეს მხრივ თითქოს საერთაშორისო თქვათ ფონდების შეფასებებით, სავალუტო ფონდის შეფასებით ასე შემდეგ, რეგიონში საქართველოს მაინც აჩვენებს, რომ კარგ მდგომარეობაშია მის მეზობელ ქვეყნებთან შედარებით. თითქოს არც რაღაცა საკანონმდებლო თქვათ პრობლემები შექმნილა ბიზნესისთვის საიმისო, რომ მათ უარი თქვათ იგივე საერთაშორისო რეიტინგებში საქართველოს პოზიციები ცუდად არ გამოიყურება. რა გვიქმნის პრობლემას იმისათვის, რომ შედეგი გქონდეს უკეთესი, ზრდა გქონდეს? ეს არის თქვათ ნაკლები კომუნიკაცია, არასწორი პოლიტიკა იმ გადმოსახედიდან, რაც დღეს გვაქვს ბოლო 2-3 წლის განმავლობაში, როცა ფაქტობრივად კლება ძალას იკრებდა, იმიტომ რომ ეს არის თქვათ მხოლოდ შაშანტელი შედეგი ფაქტი არის, რომ არა ის პროექტები, რომელიც იყო მიმდინარე, არც ისე დიდი ზრდა არ დაფიქსირებულა და არც ერთი მსხვილი პროექტი ამ წლების განმავლობაში არ დაფიქსირებულა. რა არის საქართველოსთვის პრობლემა? საიმისოდ, რომ უცხოური ინვესტიციები მოვიზიდოთ და ეს ინვესტიციები იყოს გრძელვადიანი, მსხვილი და მნიშვნელოვანი ეკონომიკისათვის. ხო, მე ზოგადად არ ვთვლი, რომ დღეს საქართველოს კარგი ადგილია ინვესტიციებისთვის და შესაბამისად არის ეს აისახა სტატისტიკაზე, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად რეიტინგში ძალიან მოწინავე პოზიციებზე ვარ და ჯერჯერობით ის დაბალია გადასახადები რეგულაციები და ასე შემდეგ, შეიძლება კითხვა, რატო არ შემოდის ეს ბიზნესი, რატომ მედია რაღაც ღარიბ ჩვენაერ ქვეყნებში, თქვა აზიის ქვეყნებში და ასე შემდეგ იქ ურჩევნიათ ქარხნები გადაიდო, რატო არც ერთმა ცნობილმა ბრედმა ტექნიკისთან თქვა საქართველოში არ დაიწყო წარმოება, ხო? შეიძლება ტექნიკის არ იყოს რამე ისეთმა ბრენდმა. ორი მთავარი მიზეზია, ანუ სამართლებრივი გარემო, პოლიტიკური სტაბილურბანო დემოკრატიის დონე, სამართლებრივი გარემო ამის ნაწილიც არის და განათლების დონე. საქართველოში რომ გახსნა საწარმო, ვინ უნდა დაასაქმო? ანუ რასაწარმო უნდა გახსნა. ტასაცვის შესაძლებელი ფაბრიკები უკვე ბევრია გახსნილი, იმიტომ რომ ამას ტვინი არ ჭირდება. ხელები ჭირდება მაგ სადაც ცოდნა რაღაცი საჭირო. კვალიფიციური კადრები საქართველოში არ არის აბსოლუტურად არ არის. ამიტომ ვერ ვითარდება, თქვა, მრეწველობა, ხო? არც ისე ღია ქვეყანა არ ვართ, ხა 1000-ობით და 10000-ობით აფრიკელი, აზიელი მუშები ჩამოიყვანოს, არც ამდენად არ ვართ ემიგრანტებისთვის გახსნილი. სხვა და მაშინ კიდე ძალიან ცოტა მოგებასაც ნახავს ხო ქვეყანა თუ დამსაქმებულის ისა, ну რაც გადასახადს გადაგიხდის, რაღაც ეგ დარჩება. და არის მოწესრიგებული სამართლებრივი გარემო, რაც სასამართლოს გარშემო მოხდება, ეს ამბები მიდის ხო, საზღვარგარეთ, ისმენენ უცხოური ინვესტიციებიც, ყოველდღიურად მათ ყავთ წარმომადგენლობა საქართველოს თავის ბიზნეს ასოციაციების სახით, ყველაფერი ინფორმაცია აქვს და არ ვიცი სიგნალები, რომ ამ ქვეყანაში მოუნდეს ვინმე გარისკოს და დიდი ფულით ჩამოვიდეს. ან არის სახელმწიფო ინვესტიციები, ესე ვთქვათ, მათ როგორც იყოს მილსადენები, მთავრობის დონეზე, გეოპოლიტიკური, აპოლიტიკური მნიშვნელობის და აზერბაიჯანის სომხეთზე არ ატარებს მიზეზად საქართველოს უნდა გაატაროს და ესე შემდეგ არის თვითონ ბიძინა ივანიშვილის თანხები ან საქართველოში მოქმედი უკვე დიდი ბიზნესმენებიც რომელსაც დაალაგებული აქვს სიტუაცია მთავრობასა და მათ შეიძლება ესეთ სასამართლო უფრო აწყოთ ვიდრე რაღაც ობიექტური იმიტომ რომ მას თუ მთავრობასთან კარგი ურთიერთობა მთავრობის სასამართლო გაწყოს ბუნებრივია და ვარ რაღაც ამ რაღაც ამ ჩაკეტეთ ამ განაპირობა მაგალითად 2007 წელს ყველაზე მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიციის შემოდინება როდესაც ყველაზე დიდი მაქსიმუმი დაფიქსირდა? ხო, 2007 წელს იყო ჯერ კიდევ აქტიური პრივატიზაციის პერიოდი და ამას მოყვებოდა ესე ინვესტიციებს. ხა დღეს ფაქტობრივად თულიც არის ამ დონის აქტიური პრივატიზაცია გქონდეს, რომ ბევრი ობიექტი თქვა უკვე გაყიდულია და ესე შემდეგ, ხო, უცხოური ინვესტიციები და თან 2007 წელს იყო მსოფლიოში საკმაოდ მაღალი ეკონომიკური ბუმი. ხო, ესეც ობიექტური სინამდვილეა. 2008 წლის მსოფლიო ეკონომიკური კრიზისი სადაც მოხდებოდა, წინა წლები იყო საკმაოდ კარგი მსოფლიოს არა მარტო საქართველოს ეკონომიკა იზრდებოდა სწრაფად, იგივე ჩვენს რეგიონში აზერბაიჯანს სომხეთს 13-14% ეკონომიკური ზრდა ჰქონდა და იმ დონის საინვესტიციო აქტიურობაზე მსოფლიოს დღესაც არ მიუღწევია. 3
მილიონ დოლარზე მეტი ინვესტიცია ბრუნავდა და დღეს 2 თუ რაღაცა არის, ანუ უფრო მეტი შესაძლებლობაც იყო საზღვარგარეთიდან ფული შემოსული. ხშირად უცხოური ინვესტიციების საკომპენსაციად, ან რო შევხედოთ უბრალოდ საერთო გაანალიზებისათვის თანხები, რომელიც საქართველოში შემოდის, ეს არის კიდევ ერთი წყარო ტურიზმი. ტურიზმიდან მიღებული თანხები თავისთავად ვერ გაუტოლდება იმ დანაკლის, რომელიც იყო მათ შორის FDI-ის კლების მხრივ, მაგრამ მზარდი იყო მაინც შემოსავალი. რამდენი ხანი შეიძლება გვეყოს, ან რა თანხა შეიძლება ტურიზმიდან მივიღოთ, რომ ერთგვარი ბალიში შექმნას, ვიდრე ვთქვათ უცხოური ინვესტიციები სასურველ რაოდენობას მიაღწევს, რომ ზრდა გაგრძელდეს, თუნდაც იგივე პროცენტული ტემპით, რაც იყო წინა წლებში, ან რამდენი შეიძლება დამაბალანსებლად განვიხილოთ, თუ ეს არის უბრალოდ დროებითი, იმისათვის რომ პირდაპირ ეკონომიკაზე არ აისახოს თანხის კლების ნაწილში, თუ არ გვექნებოდა თქვა ტურიზმიდან შემოსავალი. ხო, ეგ კარგი კითხვა, იმიტომ რომ შეიძლება გაჩნდეს კითხვა, თუ რაღაც ამდენ ნეგატიურს ვამბობ ინვესტიციების შემცირდა არსის შემდეგ, მაშინ საერთოდ გქონდა შარშან 4.7%-იანი ეკონომიკური ზრდა. ეს გქონდა სწორედ სხვა მიზეზებიდან, იგივე საქარავო ფაქტორები იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ტურიზმის და ექსპორტის ზრდა და ფულადი გზავნილების ზრდა. ანუ ჩვენ ვერ მივიღეთ ინვესტიციებით ბევრი თანხა, მაგრამ მივიღეთ გაზრდილი თანხა 3 ამ სხვა წყაროდან, ხო, რომელიც დარჩა საქართველოს მოსახლეობას და წეღაროში და ინვესტიციებად თუ ახსენეთ, იქიდან გააკეთა დანაზოგი და შეიძლება გააფართოვა თავის ბიზნესი, ხო, რაღაც სასტუმროს ნომრები დაამატან ახალი. გახსნა და ესე შემდეგ, ხო. ამან ითამაშა ის როლი, რომ სწორედ რაღაც ნულთან ახლოს არაა ჩვენ ეკონომიკური და ან არ წავედით მინუსში. ამ წყაროებმა შეავსო და ბუნებრივად ძალიან მნიშვნელოვანია. უბრალოდ ამას ყოველთვის ესეთი მაღალი ზრდის ტემპი ვერ ექნება და უკვე დაიწყო 2019 წელი და თუ სწორად 5%-ით იზრდება, ტურიზმად 20-30% რაღაც იზრდებოდა წინა წლებში, ექსპორტსაც შედარებით ნაკლები ზრდა აქვს, ფულადი გზავნილებსაც 5-6%-ის ფარგლებშია. ხო, ზრდა არის, რაც უკეთესია, მაგრამ ესეთი სწრაფის და მნიშვნელოვანი არ არის, ხო. ჩამნაცრობად ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ვერ გამოდიოდა. ხო, ჩამნაცრობად ბუნებრივად დიდი ხნის განმავლობაში ერთადერთი ჩამნაცვლებელი თეორიულად შეიძლება წარმოვიდგინოთ შიდა კაპიტალის ბაზრის უფრო განვითარება, მაგრამ არის ეს ხარიბ ქვეყანაში წარმოუდგენელია, რომ ხალხმა დაიწყოს იმდენი დანაზოგების გაკეთება, რომ უცხოური ინვესტიცია სიტყვაზე ჩაანაცვლოს. ხო, თან უკვე რაც ინვესტიციებია განხორციელებული საქართველოში უცხოურია თუ ადგილობრივია, მას არის ესეთი ამორტიზაციას განიცან, ცვლილებას განიცან შარშან მილიარდი დოლარის, თუმცა აღარ არის მილიარდი დოლარის მოაკლდა მასღირებულება. ეს დანაკლისი უნდა შეივსოს და შემდეგ მას უნდა დაემატოს ზემოდან ახალი ინვესტიცია, რომ ჩვენ ყოველ წელს დაგჭირდა უფრო მეტი ინვესტიცია, როგორც შიდა, ასევე უცხოური და შევაჯამოთ ჯამში, ვიდრე წინა წელს, რომ დავრჩეთ რაღაც განვითარების, თუნდაც იგივე ეტაპზე, რასაც ვიყავით. ამიტომ რომ დიდარ ქვეყნებს უჭირთ უფრო პროგრესის მიღწევა, ვიდრე ღარიბ ქვეყნებს, ხო? როცა ასობით და ათობით მილიარდი დოლარი გჭირდება, რომ მოიზიდო ახალი რომ ეკონომიკური განვითარების ტემპი რაღაც შეინაცვლოს, გაცილებით რთულია, ვიდრე 1-2 მილიარდია საუბარი, ხო? 1-2 მილიარდი მართლა შეიძლება ერთი დიდი პროექტით ხო და აუცილებლად მინდა სტატიაშიც ვაკ ნახსენები, თქვა ანაკრის სპორტის თემაში შევეხო, რომელიც პერსპექტივაში ყველაზე ახლოს, ყველაზე მსხვილი საინვესტიციო პროექტი ეს გვიდგას თვალწინ, რომელსაც აი მიდის მოლაპარაკებები 1-2 თვეში თუ წარმატებით დასრულდებოდა ეს მოლაპარაკებები, დაახლოებით 2020 წლის ბოლომდე საუბარია 500 მილიონ დოლარის ინვესტიციაზე. ეს არის ყველაზე მოკლე გზა, რომ უცებ ბევრი ფული ეს თქვა შემოვიტანოთ, ხო, არანაირ სხვა დიდ პროექტზე ეს ჯერ საუბარიც არ არის და ხედავ თვითონ ამ პროექტის გარშემო რა ხდება. ჯერ ბოლო პასუხი არ აქვს ველოდები. ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია, რაც დარჩენილი მოხდება თუ არა და ხო არ გადავადება და ასე შემდეგ. აი, მაგალითად, რა შეიძლება მოხდეს, რომ უცებ ჩვენ ამოვქაჩოთ ესე თქვა ეგ სიტუაცია და 2017 წლის დონეს დაუბრუნდეთ, ერთ-ერთი ანაკრის პორტი, რომ შეიძლება 200-300 მილიონი დოლარი უკვე ამან მოიტანოს 2019 წელს და როგორც ან 200 კიდე 2020 წელს. იმედია რომ ამასთან დაკავშირებით გვექნება უახლოეს მომავალში ინფორმაცია და თუნდაც ამ მხრივ შევსება ჩვენი საგარეო ინვესტიციების პორტფელი 2019-2020 წლის დასაწყისისათვის. მადლობა ბესენებისათვის. მადლობა მარიამ შენ ასევე ინფორმაციული შევსებისათვის. ბესენ ამჩაოძე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს უფროს ანალიტიკოს მასპინძლობით საქმიანობის ეთერში დეტალურ რა თქმა უნდა ინფორმაციას ამ საუბართან დაკავშირებით BMG-ზე ნახავთ, მაგრამ სტატია შეგიძლიათ წაიკითხოთ Forbes Georgia-ის ბოლო ნომერში.